Nino, აი ზუსტად აი ამ ვითარებაზე მაინტერესებს ახლა უკვე თქვენი შეფასება, რა არის ის, რასაც ჩვენ კიდევ ერთხელ თვალს ვადევნებთ უკვე პარლამენტის შიგნით, საკომიტეტო მოსმენაზე. დიახ, აი ზუსტად რამდენიმე წუთის წინ გავაკეთეთ განცხადება რამდენიმე ორგანიზაციამ, აი მასთან დაკავშირებით, რასაც უყურებთ დილიდან კომიტეტზე, მართლაც წარმოუდგენელია, ძალიან ბოროტად იყენებს კომიტეტის თავმჯდომარე თავისუფლებამოსილებას და ადამიანებს არაძლევს საშუალებას კითხვები დასვან, რაღაც ორწუთიანი რეგლამენტი მისცა, მაშინ როდესაც მეორე მოსმენა არ ნიშნავს, რომ ადამიანებს საკუთარი მოსაზრებების წარმოდგენის უფლება არ აქვს და ფაქტიურად სპობს წარმომადგენლობითი დემოკრატიის საფუძველს, ხო? იქ არიან ოპოზიციის წარმომადგენლები იმისათვის, რომ გამოხატონ მათ შორის იმ მოქალაქეების მოსაზრებები და შეკითხვები და სხვა, რომელიც მათ უჭერენ მხარს და წარმოუდგენელია ასეთი ფაქტიურად ჩვენ დავარქვით, რომ ცენზურა ხდება იქ, იმიტომ რომ მარტო იმ კითხვებს ასმევინებს კომიტეტის თავმჯდომარე, რომელიც მისთვის არის ასრული და რა წამში წება რაღაც არგუმენტირებული თიშავს. აი სახალხო დამცველის წარმომადგენლის გაუთიშა მაშინ, როდესაც ეუთოოდირი ახსენა ჩვენს წარმომადგენლებს პარტნიორი ორგანიზაციების გაუთიშეს, აი თქვენ ახსენეთ, რომ ლიკაც არის გამოძევებული და წარმოუდგენელია მაშინ, როდესაც ამხელა ინტერესია, საჯარო ინტერესი აი ამ კანონ პროექტთან დაკავშირებით და მთელი მოქალაქეები გარეთგანან ამ დღის განმავლობაში ფაქტიურად ისინი არ აძლევენ საშუალებას დისკუსიის და განხილვის ნორმალურად და ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ მათ არ უნდათ რომ გაისმას ასე თქვა სიმართლე საქართველოს პარლამენტიდან და ყველგან აი ამ მოქმედებას იყენებენ, რაც არის მიკროფონის შეჩერება, გაფრთხილება თუ გაძევება მათ შორის დეპუტატების. აბსოლუტურად წარმოუდგენელია ასე განხილვა ნებისმიერი კანონპროექტის და მით უფრო ასეთი ნებათა ხელის გამოწვევი კანონპროექტის და ჩვენ მოუწოდეთ კიდევ ერთხელ განცხადებაში, თუმცა მე არ მგონია რომ აიმე შეიცვალოს და მე პირადად არ წავედი ამ კომიტეტზე, ზუსტად იქიდან გამომდინარე რომ მახსოვს ამდიო ხანაში უკვე ჩემი ადგილი როგორ გამოაძევა და ზუსტად ვიცი როგორ მეთოდებს იყენებს ხოლმე. ამიტომ მე მინდა შევაქო ის ადამიანები, ვინც ცდილობენ შეკითხვები დასვან, თუმცა წარმოუდგენელია რთულია ამ სიტუაციაში მოქმედება, როდესაც გინდა რომ დასაბუთებულად ისაუბრო, კითხვები დასვა, არგუმენტირებული და არ გეძლება ამის შესაძლებლობა. ეს რა თქმა უნდა არის ისევ ისეთი მეთოდი, რომელიც ნამდვილად არ არის დემოკრატიული და ნამდვილად არ აძლევს საშუალებას ადამიანებს გამოხატოს თავისი პოზიციები და მიუღებელია ასე იმართებოდეს კომიტეტის. კი ბატონო, და ნინო, ჩვენ როგორც ნახეთ დღეს ანრიო ხანაშვილი გარდა იმისა, რომ აი მართლა რაღაცა კომპარტიის ყრილობის მსგავს რეჟიმში მიყავდა დღევანდელი სხდომა და მართლა ყოველას მიკროფონს უთიშავდა, ვინც კი ახსენებდა რაიმე ისეთ ან რუსულ კანონს, ან ევროკავშირს ახსენებდა, მაგალითად რამდენად შესაბამისობაშია ევროკავშირის მოთხოვნებთან, ან ყოველას უთიშავდა მიკროფონს. აი შემდეგ აღდგებს, კი, რომ დაგონიათ, რომ ის არის დროა, როდესაც მარტო ტელევიზიიდან ან პირდაპირ ეთერთისმეს ადამიანები რა ხდება, არის უკვე ისეთი სივრცე, როდესაც ადამიანები უარყოფ ინფორმაციას მიიღებენ ინტერნეტის საშუალებით და ისინი ვერ დაფარავენ, ვერა იმას, რომ ეს არის რუსული კანონი და ამიტომ ამ მეთოდის რაღაცა გამოყენება. კი ბატონო, და კი, და ის რომ ქართული ოცნების პროპაგანდა ნამდვილად არ ჭრის, მიუთითებს ისიც, რომ დღეს იძულებით მოყავთ ხალხი ერთი და მეორე გუშინდელი ევროპული მარში. ამაზე მინდა რომ ვისაუბროთ აუცილებლად, სადაც მართლა უამრავი ადამიანი მოვიდა და ალბათ ამან კიდე უფრო მეტად გააღიზიანა ხო ხელისუფლება, ხალხის იმ რაოდენობის დანახვამ, ვინც იყო გუშინ. ჩვენ ვნახეთ გუშინ, რომ აბსოლუტურად მშვიდობიანად მომიტინგეებს უნდოდათ სცენასთან მისვლა, იქ ევროკავშირის დროშის დატოვება იმ სცენაზე, რომელიც მოამზადეს საგანგებოდ დღევანდელი რუსული მარშისთვის და ამის შემდეგ გამოიყვანეს სპეცრაზმელები, გამოიყენეს მხუთავი აირი, დააკავეს რამდენიმე ადამიანი, მათ შორის ბუკა პეტრიაშვილი, რომელიც ევროინტეგრაციის ყოფილი მინისტრია და ჩვენ ახლა კადრებში შეგვიძლია ასევე ვნახოთ, რომ ბუკა პეტრიაშვილი აი ხელებ აწეული აბსოლუტურად მშვიდობიანად დგას პოლიციის პირისპირ, არანაირ წინააღმდეგობას არ უწევს და მაინც აკავებენ ამ ადამიანს ადმინისტრაციული წესით, ამ დრომდე ის წინასწარი დაკავების იზოლატორში რჩება. აი ეს ძალა, რასაც გუშინ ვადევნებდით თვალყურს, რაც გამოიყენა ხელისუფლებამ და რასაც აპირებდა და მე სავარაუდოდ გადაიფიქრეს, ეს იყო თუ არა ადეკვატური და პროპორციული იმის, რასაც ჩვენ თვალს ვადევნებთ. ხო, პირველ რიგში დავიწყოთ იმით, რომ ძალიან მიხარია, რომ ამდენი ადამიანი ვნახეთ გუშინ და ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ჩვენ ვართ ისტორიის წორ მხარეს. ჩვენ ამ ქვეყანაში ვიბრძვით ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის და რაღაცა დროშაზე სიმღერა ვნახე და სწორედაც რომ ჩვენ დროშას ვიცავთ და რუსეთისგან ვიცავთ, ამიტომ ვართ იქ საქართველოს მოქალაქეები და ერთადერთი მტერი ვინც არის, ეს არის რუსეთი და ამიტომ არ გვინდა ეს რუსული კანონი. ამას ძალიან კარგად გრძნობს საქართველოს მოსახლეობა და ისინი შეიძლება არ გამოვიდნენ სოციალურ საკითხებზე, მათ შორის ისიც რომ ბევრს უჭირს ხო სოციალურად, მაგრამ ღირსებისთვის ქართველი ხალხი ყოველთვის გამოდის გარეთ აბსოლუტურად მშვიდობიანად იმისათვის რომ ვაჩვენოთ ხელისუფლებას რომ ეს კანონი საქართველოში არის მიუღებელი და ზოგადად ყოველ
ყველაფერი რუსული არის მიუღებელი ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ ჩვენ ტყავზე გამოვცადეთ ამდენი საუკუნის განმავლობაში. Და როგორც ჩანს ქართულ ოცნებას, ხო, არ ესმის ქართველი ხალხის ხმა. ქართველი ხალხის ხმა არის და ნება ძალიან კარგად გამოხატული. მე მგონი ეს არის ძალიან თვალში საცემი, როგორც გასულ წელს და წელს კიდევ უფრო მეტი. ახალგაზრდები ჯგუფი არ წყდება, ისინი ყოველდღე გამოდიან მათ შორის და აპროტესტებენ და თუ კი ქართული ოცნება შეეცდება ეს კანონ პროექტი, კანონად აქციოს, ეს იქნება საქართველოს ხალხის ნების წინააღმდეგ. რა ფარავს ხელისუფლებისთვის ამდენი ადამიანის ხმას? აი ამ ხელა პროტესტს, რასაც ისინი უკვე კვირაზე მეტია თვალსადევნებენ უწყვეტად, ხო, თბილისის ქუჩებში. ჩვენი პარტნიორების მოწოდებები, სენატორების წერილი, მკაცრი გაფრთხილებები, ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერების საფრთხე. მართლაც უზარმაზარი ტალღა არის, ასე ვთქვათ, რაც რამაც უნდა დააფიქროს როგორც მინიმუმ ხელისუფლება, ხო, რომ არასწორი გზით მიდის და ეს არის ქვეყნისთვის დამღუპველი. რა წორნის აი ამ ყველაფერს? რას? ხო, მე მგონი ძალიან კარგად ხვდებიან, რომ ეს არის ქვეყნისთვის დამღუპველი. ახლა რაც არ უნდა ვიცახოთ, არიანი ადამიანები, რომლებიც ზოგი შეიძლება ვერც კი ხვდება, მაგრამ ზოგი ნამდვილად ხვდება რადევს სასწორზე და რადგან ისინი ამაზე მიდიან, ეს რას ნიშნავს? რომ მათთვის არ არის ეგ ქვეყნის ევროპული განვითარება პრიორიტეტი, ხო? სხვაგვარად არ შეიძლება რომ ვიფიქროთ, იცახო ევროპა მინდა და ამ დროს ევროკავშირი გეუბნება, რომ არა, ამით არ შემოხო. ანუ არგუმენტები იმაზე მეტია, ვიდრე ითხოვს ზოგიერთი ოცნების დეპუტატი და ანუ არგუმენტებზე აქ აღარ არის საუბარი. ნიშნავს ეს იმას, რომ მათ არ უნდათ საქართველოს საგარეო პოლიტიკური კურსი ამ მიმართულებით განვითარდეს, იმიტომ რომ შავზე თეთრით წერია, გეუბნებიან ეს კანონი და არჩევნების ჩატარება არ უნდათ, ხო? მათ შორის ქვენი ორგანიზაცია კი ბატონო, ხო? ხო, მე ამაზე მითხა გადავიდე, ერთი ევროპული მომავალი და მეორე ძალიან მნიშვნელოვანი საპარლამენტო არჩევნები მოდის და სულის ფედიაკერია სხვათაშორის პირზე და ეს იმას ნიშნავს, რომ მათ სადამკვირვებლო ორგანიზაციების ეშინიათ, თუ არჩევნების გაყალბების სქემები აინტერესებს, ჩვენ ორი წლის წინ დავდეთ TIE-სთან ერთად უდიდესი მათ შორის მათივე სუსის მოადგილის ფაილები და პროკურატურაშია წარდგენილი და ის გამოიძიონ, თუ კი რა იმ არჩევნებზე აინტერესებს, ისვედი რომ აწერიათ პირზე. ისვედი რა თქმა უნდა ყოველთვის დაიცავს ქართველი ამორჩევლის ინტერესს და ჩვენთვის არ აქვს მნიშვნელობა რომელი პარტია დაარღოს, თუკი რომელიმე პარტია შეეცდება ამორჩევლის ხმებზე ზემოქმედებას არაკანონიერ გზით, ამაზე ყოველთვის ისაუბრებ და ეს კანონი რა თქმა უნდა არის ადამიანებრივი ორგანიზაციების წინააღმდეგ პირველ რიგში მიმართული, იმიტომ რომ ის ამოქმედების შემთხვევაში პირდაპირ წინასაარჩევნო პერიოდს ემთხვევა, ხო? და მე უბრალოდ მინდა ვთქვა და ყველა საერთაშორისო პარტნიორი ამას იტყვის, რომ წარმოუდგენელია და არ არსებობს რომ თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები დავარქვათ რამე, სადაც ადამიანებრივი ორგანიზაციები ამპირობებში იქნებიან, ხო? არჩევნების დემოკრატიულად შეფასების ერთ-ერთი განსაზღვრელი მათ შორის არის სივრცე ადამიანებრივი ორგანიზაციებისთვის ოპერირების საშუალება და თუ კი ჩვენ იარლიყი უნდა მოგვაკრან და მათ შორის მუშაობას შეგვიშალონ ხელი, ჩვენ გაგვიჭირდება, ხო, არჩევნების ზოგადად დაკურება და ამ შემთხვევაში ეს პირდაპირ გვათქმევინებს რომ ვერ ვილაპარაკებ თავისუფალ და სამართლიან არჩევნებზე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. ამიტომ რომ არის ამ კანონის გაწევა ყველაზე მეტად მნიშვნელოვანი, რომ ერთი ევროინტეგრაციის პროცესი და მეორე დავუბრუნდეთ ნორმალურ წინასაარჩევნო გარემოს, სადაც საქართველოს მოქალაქეებს ექნება საშუალება პარტიების კამპანიაზე დაფუძნებით თავად მიიღონ გადაწყვეტა. ძალიან დიდი მადლობა ნინოს, ნინო დოლიძე, ისვედის აღმასრულებელი დირექტორი იყო ჩვენი სტუმარი. ჩვენ ახლა ისე უნდა დავუბრუნდეთ პარლამენტს, სადაც როგორც უკვე გითხარით დილიდან ძალიან ძიმე რეჟიმში